გლიობაში და ცალცალკეც რაღაცას წარმოადგენს. არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ფორმალობა მათგან არცა. Prezidenti, საპარლამენტო სისტემაში და არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ნებისმიერ საპარლამენტო სისტემაში თავისი სტატუსიდან გამომდინარე არის ქვეყნის სახე გარე სამყაროში. ეს არის თავარი როლი, ასე ვთქვათ, რომელსაც ის ასრულებს, ну, გარდა რა თქმა უნდა იმ სხვა მნიშვნელოვანი როლისა და ფუნქციებისა, რომელიც მას სტატუსურად აქვს და მისი სტატუსიდან გამომდინარეობს. Ეს მისი სტატუსიდან გამომდინარე ფუნქციები გულისხმობს მათ შორის საგარეო ვიზიტებს, თავის უცხოელი კოლეგების მიღებას და ასე შემდეგ. გუშინ პარლამენტის წარმომადგენელმა ახსენა, მოიყვანა არგუმენტად ვენეციის კომისიის დასკვნა 2010 წლის. ეს 2010 წლის დასკვნა იყო, როდესაც პირველად, ასე ვთქვათ, უნდა განსაზღვრულიყო შეცვლილ სისტემაში, კონსტიტუციურ სისტემაში პრეზიდენტის სრულიად ფუნდამენტურად შეცვლილი როლი. წინა, ასე ვთქვათ, ვერსიაში 2010 წელს მიღებულ ვერსიაშიც პრეზიდენტის სტატუსი ჩამონათვალი იყო 3 პუნქტიდან და მე-3 პუნქტი, ოღონდ ეხლა არის 59-ი, იყო 59-ი პუნქტი, მოგეხსენებათ, ჩემზე კარგად იცით და მე-3 პუნქტი. ოღონდ მე-13-ი იყო, მაგრამ პრეზიდენტის მე-3 პუნქტი ზუსტად იდენტურად იყო ფორმულირებული, როგორც არის ახლა. საქართველოს პრეზიდენტი წარმოადგენს საქართველოს საგარეო ურთიერთობაში. ვენეციის კომისია ზუსტად იმ დასკვნაში, რომელსაც მე არ ვაპირებდი, ამის მოყვანას უბრალოდ პარლამენტის წარმომადგენელმა ახსენა და ამიტომ მოყვავს თქვენთვისაც. ვენეციის კომისია ამბობს შემდეგს, რომ პრეზიდენტი წარმოადგენს საქართველოს საგარეო ურთიერთობებში 69 მუხლის მე-3 პუნქტის შესაბამისად და ვენეციის კომისია განმარტავს აღნიშნულ დებულებას, როგორც წარმომადგენლობის უფლებამოსილების განხორციელებას პრეზიდენტის მიერ და მის სიმბოლურ ხასიათს. ეხა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ თუ 60 თუ სტატუსი, ანუ თუ არ ვეს საზოგადო არ არის ბატონოირები, იმიტომ რომ მოდი ჩვენ გვესაუბროთ ხოლმე კარგი. ესე იგი, ვენეციის კომისია ამას რომ მოდი ერთმანეთს ხალხს ხო შეუშვით, თქვით ძალიან. ესე იგი, რა თქმა უნდა, ანუ კონსტიტუცია მას შემდეგ საპარლამენტო სისტემა ვართ, არ საუბრობთ იმაზე, რომ პრეზიდენტი არის უშვითონ განმახორციელებელი საგარეო პოლიტიკის, რა თქმა უნდა, მისი როლი არის სწორედ ამ სტატუსიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენი კონსტიტუცია ამბობს რა, ანუ გარდა იმისა, რომ განსაზღვრავს სტატუსს და ასე ვენეციის კომისიის, ასე ვთქვათ, პარლამენტის მიერ მოყვანილი ისიც, რა ქვია, მაგალითიც, რომ გამოვიყენოთ და ყველგან ასე არის, კიდევ ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა საპარლამენტო სისტემაში პრეზიდენტს ცალკე არ აქვს, ბატონი პარლამენტის წარმომადგენელი ამბობდა, რომ ცალკე არ აქვს მუხლები კონსტიტუციაში, რომელიც განსაზღვრავს მათ ფუნქციას და როლს, როგორც მათ წარმომადგენელს ქვეყნის. რატომ? ამის საჭიროება, ანუ ისინი არიან თავისი სტატუსიდან გამომდინარე. პრეზიდენტები რას ნიშნავს? ანუ პრეზიდენტი გერმანიაში მაგალითად მთავრობის თანხმობას იღებს იმისთვის, რომ საქართველოს პრეზიდენტი შეხვდეს, რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ ამის საჭიროება არც კონსტიტუციიდან, არც კანონმდებლობიდან გამომდინარე არ არსებობს, ეს გამომდინარეობს მისი სტატუსიდან. და იქ საერთოდ უარის თმის მექანიზმიც არ არსებობს, რა თქმა უნდა, არანაირი და არც ასეთი ტიპის შეთანხმება არ ხდება. იქ შეთანხმება ხდება მხოლოდ და მხოლოდ კოორდინაციის მიზნით.